Alergologii, imunologii, în numele englezului, de acolo, ce îngădați să-mi stumari, unde au visat obrot, să apulis alergii, să da prevențiul, honise, vei bine să-i facem. Eu am și dobisat ca votul în nou. Eu am și dobisat. Didi Madlobarum, hart, ce întâi tat. Madlobarum, ați văzut, vi stă, mi-e visat obrot, bitcoin, sunt mai urebel. Didi Madlobarum. Mă clătu, nu au visat obrot, să apulis alergii, alergii, vei bine să-i facem. Prasahis alergii, vei arse bops, concretul, am period. Საკმაოდ მრავალფეროვანია, ყვავილობის სეზონი გრძელდება და ერთ-ერთი ყველაზე ხანგრძლივად მოყვავილე ბალახები ჯერჯერობით კიდევ აგრძელებენ ყვავილობას, შესაბამისად ადამიანები უფრო მეტად განიცდიან სხვადასხვა სიმპტომების გამოვლინებას, როგორც არის ცევინება, თვალების ქავილი, ცრემლდენა, ხველა, რადგან აქტივობა, გარე აქტივობა ამ სეზონზე უფრო ხშირია და შესაბამისად კონცენტრაცია ალერგენებთან შეხების უფრო მეტიც აქვთ. Რამდენად საშიში შეიძლება იყოს სიცოცხლისთვის? Კონკრეტული ალერგია. Რა თქმა უნდა, თუ არ არის მართვადი, თუ არ აქვს პაციენტს შესაბამისი მედიკამენტები მიღებული და მაგალითად აქვს ასთმა და ვიცით რომ აქვს ბალახების მიმართ ალერგია და ძალიან მაღალი კონცენტრაციით შეისუნთქვა, შესაძლებელია რომ ზიმე შეტევა განუვითარდეს სუნთქვის გაძნელება და რა დროსაც სასწრაფო დახმარება აუცილებელია ხოლმე რომ აღმოუჩინოთ. ამიტომ როდესაც ვიცით რაზე გვაქვს ალერგია და ვიცით იმ სეზონზე ყვავის, სასურველია რომ ის მედიკამენტები პირველადი დახმარება არების, რასაც ვიყენებთ ხოლმე, აუცილებლად თან წავიღოთ, ლაშქრობა იქნება, ექსკურსია თუ სხვა აქტივობა. Აი მედიკამენტებზე თუ არის შესაძლებელი რომ ვისაუბროთ კონკრეტულად, რომელი მედიკამენტი არის საჭირო, თუ ესა თვითნებურად რამდენად არის შესაძლებელი რომ ადამიანმა ეს ექიმის გარეშე მოიხმაროს. ზოგადად ანტიჰისტამინები გარკვეული ნაწილი არის ესეთი რეცეპტის გარეშე, რომელიც თვითნებურად შეუძლია გამოიყენოს, მაგრამ ასთმის სამკურნალო პრეპარატები რა თქმა უნდა ექიმის მიერ ინიშნება და აუცილებლად თუ აქვს პაციენტს ასთმა, სასურველია წინასწარ არ გაიაროს კონსულტაცია, რომ იქ არის განსაზღვრული სამკურნალო პრეპარატები, შეტევის მომხდელი პრეპარატები, როდის რა გამოიყენოს, რადგან ხშირად თვითნებურად ძალიან ბევრ ჰორმონს დასალევად იღებენ. როცა უმჯობესია რომ აეროზოლის სახით გამოვიყენოთ, რადგან მას ნაკლები გვერდითი ეფექტი აქვს. დიახ. ალერგიული რეაქციების ჩამოყალიბებას რა იწვევს? აი გულისხმობ არსებობენ კატეგორიები, ასე ვთქვათ, ადამიანების არიან ალერგიულები, არიან არაალერგიულები, ასე ვთქვათ. არაალერგიულ ადამიანებთან რა სახით ხდება ეს რეაქციები? Სამწუხაროდ ვერ დავყობთ ასე კაცრად, რადგან სიცოცხლის ნებისმიერ ასაკში შეიძლება განვითარდეს ესა თუ ის ტიპის ალერგიული რეაქცია. მაგალითად, ყოლია 85 წლის ქალბატონი, რომელმაც მითხრა, რომ არასოდეს არ ჰქონია სეზონურად ალერგია და იმ წელს პირველად დაეწყო თვალების ქავილი, ცევინება და გამოხატული, ასე ვთქვათ, პოლინოზის სიმპტომები. ამიტომ ესე ვერ ვიტყვით, რომ არასოდეს არ ექნება ალერგია ადამიანს, სამწუხაროდ. დიახ. როგორ შეიძლება ამ ყველაფრის თავიდან აცილება? Ამაზე ძალიან ბევრი თეორია არსებობს, ზოგადად რა იწვევს და ჩვენ რა შეგვიძლია გავაკეთოთ იმისთვის, რომ თავიდან ავირიდოთ. Ერთ-ერთი თეორია არის ამ გლობალური დათბობის, რაც ჩვენგან დამოუკიდებლად ხდება და ბევრს გარდა იმისა, რომ ჩვენს გარემოს მოუფრთხილდეთ, მეც ვერ ვიზამ, თუმცა არის ის ფაქტორები, მაგალითად მოწევა, საკეისრო კვეთა ხშირი, ანტიბიოტიკოთერაპია, ჰაერის დაბინძურება, რაც ხელს უწყობს ალერგიული დაავადებების განვითარებას. ეს ძალიან დიდი კვლევები სხვადასხვა კვლევებით გამოვლინდა, ასე თქვა, ასე თუ ისე რის ფაქტორი. და უკვე კონკრეტული ალერგია თუ განვითარდა, გააჩნია რაზია, ხომ? ეს ეხება სეზონურ ალერგიას, მაგალითად თუ არის ბალახების მიმართ ალერგია, მნიშვნელოვანია, რომ პაციენტი აი ამ სეზონის დროს იხსნურებს ცხვირის ღრუში, ზღვის მარილის შემცველ ხსნარებს ან ფიზიოლოგიურ ხსნარს, ეგრეთ წოდებულად, რომ გამოირეცხოს ხოლმე ლორწოვანი აი ამ ალერგენებისგან და ნაკლებად შეისუნთქოს და ნაკლებად დაავადება, ნაკლებად გამოვლინდეს სიმპტომები. ასევე მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, მედიკამენტების მიღება, სახლში დაბრუნების დროს შხაპის მიღება, როდესაც მანქანით გადაადგილდებიან, ფანჯრები სასრულია იყოს დახურულ მდგომარეობაში, რადგან მაღალი კონცენტრაციით შემოდის სტრაფმალ მანქანაში ეს ალერგენები და სათვალის გაკეთება, ვისაც ხშირად აქვს ხოლმე ალერგიული კონიუნქტივიტი, ანუ ლორწოვანის ანთება. წერების ნაკმენი რამდენად საშიში შეიძლება გახდეს ადამიანისთვის? წერების ნაკმენი ზოგადად ხშირი, ერთ-ერთი ხშირი მიზეზია, რის გამოც მოგმართავენ ამ ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში. ყველაზე საშიში მწერი საქართველოში, ასე ვთქვათ, რაც არის და ამავდროულად სასარგებლოც, ეს არის ფუტკარი, ან ფუტკრის შხამზე აქვთ ყველაზე ხშირად ალერგიული რეაქცია, ანაფილაქსიური რეაქცია, რომ
რომელსაც ძალიან სწრაფად შეუძლია სიცოცხლის საშიში სიმპტომები განავითაროს და მეორე ფსიქი და კრაზანა. ასევე ეგრეთ წოდებული ბაზიც ალერგიულია, თუმცა შედარებით უფრო ნაკლებად, მაგრამ რა თქმა უნდა, მათ ეკოსისტემაში ძალიან მნიშვნელოვანი როლი აკისრია და პირიქით ხელი უნდა შევწყოთ მათ გამრავლებას და მათაც უნდა ვიზრუნოთ, რა თქმა უნდა, მაგრამ მნიშვნელოვანია ვიცოდეთ ჩვენ როგორ დავიცვათ თავი. Სამწუხაროდ ჯერჯერობით საქართველოში კიდევ არ არის ეს აუტოინექტორი, ადრენალინი, რომელიც ძალიან სწრაფად შველის აი ამ ანაფილაქსიური რეაქციას, სანამ სასწრაფო დახმარება მოვა. Tumsa tu vicit რომ უკვე გვაქვს ჩვენ წერის ნაკმენზე ანაფილაქსიური რეაქცია წარსულში, სასურველია რომ გარკვეულ პრევენციულ ზომები მივიღოთ, რომ ავირიდოთ ასე თუ ისე კბენა და არსებობს ალერგენ სპეციფიური იმუნოთერაპია, ასეთი მკურნალობის კურსი, როდესაც შესაძლებელია რომ ადამიანი განიკურნოს ამ წერის ნაკმენისგან. Ეს ეხება ფუტკარს და კრაზანას. Tumsa კოღოს ნაკმენი წილის ნაკლებად საშიშია, როგორც წესი და ის არ იწვევს სიცოცხლის საშიში რეაქციას, უბრალოდ ლოკალურ ადგილობრივ რეაქციას, ეს შეიძლება დიდიც იყოს, მთელი მხარით მოიცვას, ამ დროს ანტიალერგიული პრეპარატები უნდა მიიღოს ადამიანმა და ძიმე მიმდინარეობის დროს ექიმის რეკომენდაციით ჰორმონალური პრეპარატები ძინიჩნება ადგილობრივადაც და დასალევადაც. გამოვლინებაზე მინდა კითხოთ, აი შედარებისთვის, რომელი უფრო შეიძლება საშიში გახდეს ადამიანისთვის, აი მშობლებს ყოველთვის აქვთ რაღაც განსაკუთრებული რეაქცია, როდესაც აი გარეგნულად შვილს ამჩნევენ რაღაც ალერგიის მსგავს სტანზე. Ეს შინაგანად გამოვლინება ის იქნება ხველი თუ სხვა სახით, რომელი უფრო საშიშია ასე ვთქვათ ადამიანისთვის. Ეგრეთ წოდებული ჭინჭრის ციებაზე ვიტყვი ჯერჯერობით, ან ურტიკარიაზე, რომელიც ერთ-ერთი ხშირი გამოვლინებაა ხოლმე მედიკამენტური ალერგიის, წერის ნაკმენზე ალერგიის, თუნდაც ვირუსული ალერგიის. Მაგრამ ეს გამონაყარი არ არის სიცოცხლისთვის საშიში, როგორც მოდის ისე ხრება. Დაახლოებით 20%-ში შეიძლება ახდეს ანგიონევროზული შეშუპება. Განსაკუთრებით ხორხის ანგიონევროზული შეშუპება არის სახიფათო, მაგრამ ესე უცებ არ ვითარდება, წინაპირობა აქვს, რომ არის შეტევითი ხველა, ხმაურიანი სუნთქვა, ან ჩასუნთქვის დროს, ან ამოსუნთქვის დროს გვესმის ტვენა, ხმის ტემბრიც არის შეცვლილი ამ დროს და რა თქმა უნდა, ან კრუპის მსგავსი ხველა ვითარდება, რა თქმა უნდა, აუცილებელია ამ დროს ექიმთან დაკავშირება და შესაბამისი ღონისძიებების მიღება. Დიახ, აი ბავშვებზე მინდა გკითხოთ, ისე თუ უნდა იყოს ასე ვთქვათ წინასწარ მშობლისგან აი რაღაც გათვალისწინებული, ნუ კონკრეტულად აი რომელიმე სცენარეზე ბავშვს აქვს ალერგია და როდესაც ის ზაფხულის პერიოდში მიხავთ დასასვენებლად სხვა იქნება თუ მთა, თუ არის შესაძლებელი რომ წინასწარ ვიცოდეთ და მოვარიდოთ ალერგიას ჩვენ შვილი. Ალერგო დიაგნოსტიკა საკმაოდ მარტივია, არსებობს კანის სინჯებით გამოვლენის მეთოდი, სისხლით, ანალიზით და იმის და მიხედვით, რაზე აქვს ალერგია. მაგათა თუ ვიცით, რომ მცენარეულ ალერგენებზე აქვს ალერგია, სასურველია, რომ ზღვის კურორტი ავირჩიოთ, რადგან ნაკლები კონცენტრაცია იქ მცენარეული ალერგენების. მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ ნესტისოკოსპორაზე აქვს ალერგია და ტურისტ კიპებზე, დასავლეთ საქართველო პირიქით ამ შემთხვევაში დამამძიმებელი გარემოებაა, რადგან კონცენტრაცია მეტია ტურისტ კიპებისას და ნესტისოკოსპორებისას და უფრო მეტად ემართებათ ხოლმე შეტევითი ხვლის ეპიზოდები დასავლეთ საქართველოში. ამიტომ დიაგნოსტიკა უფრო გვიმარტივებს გადავწყვიტოთ როგორ ავარჩიოთ კურორტი. ბავშვებს უყვართ შინაური ცხოველები და ყავთ ხშირ შემთხვევაში სახლის პირობებში ცხოველები. Რამდენად შეიძლება იყოს ეს ალერგიის გამომწვევი ბავშვებისთვის? Zogadat, ცხოველებთან კონტაქტი პირიქით აღმოჩნდა, რომ ძალიან სასარგებლოა და რაც უფრო ადრეული ასაკიდან აქვს კონტაქტი, მით უკეთესია. Არაერთი კვლევით გამოვლინდა, რომ თუ 0 ასაკიდან არის კონტაქტში ბავშვი კატასთან ან ძაღლთან, მოზარდობის პერიოდში მას ასთმა ნაკლებად ემართება, მაგრამ პირიქით თუ სასკოლო პერიოდში შეუძინეთ ცხოველი, მერე განვითარების რისკი იზრდება, ამიტომ როდესაც მეუბნებიან, რომ ცხოველი ყავს და ვაპირებთ, რომ ოჯახი შევქნათ, ბავშვი ვიყოლიოთ, რა უყოთ ამ ძაღლს, ვეუბნები, რომ დაიტოვეთ პირიქით. Ზოგადად ფიზიკური აქტივობისთვისაც ძალიან კარგია, მეც დადიან ასე ვთქვათ ასეთ შემთხვევაში გასასეირნებლად მშობლებიც ბავშვიც და ერთობლივად ეს დადებითი ემოციების რა თქმა უნდა ხელს უწყობს ნორმალურ განვითარებას ბავშვის. გალბატონო ნინო, ახსენეთ კრუპი, რომელიც აი როგორც ვიცი კონკრეტულ ასაკზე არის გადალახვადი. Დიახ, როგორც წესი 6 წლამდე ასაკის ბავშვებს ემართებათ, პიკი არის 3 წელი. დიახ. თუ არის რაიმე კიდევ კონკრეტული, ასე ვთქვათ, მშობლის მხრიდან გასაკეთებელი, რომ ის შემდეგ არ გადაიზარდოს იგივე ასთმაში.
Grupi are uprosi de sa sunt câțebis infecțit campirobe buli, nazăcut sindromi, da, tu, și da, te șlepat home broncospasm și broncospasm, cu care sa sunt câțebis da, va deba, da, im și întruva și tu, aus, alergia, baus, ocehura n-am deși, da, turtuli are astmit, anțarsul și conia, cu epiti alergia, am și întruva și mahali rischeru, astma și gata, uite, sexuțile și emtco, magram tu, alergiul araris, arts, da, turtuli araris, genetic, urican, scopa, mașina glebi riski, iar o gurță se iau și s-a sa chestiu scate la haven hol. Genetica am de nedaris chartului alergii s-a mutare. Rad că m-am dat nișul oani celia chestria, da, hop, tormul zat pus în cicam pirobe bulia, tunța, ai am scoate scoate teorie bis camo, tandata nimet epsi se tipa ținte, bis ritul am dat geneticul, da, turtuara, magra mai țaria, n-am atuim cargo alergene, bze alergie ulebi. Da, ce ani s-au obris polos, ar ceva bișe izleba. Mi-au cedat șoplips, mozardeps, rorunda moirtsne, si rorunda airidon tavidan alergia. Ceansa ghic horubis tesiaris umnișnulovanesi, radkmam da ce nicaremo s-a dat vart, ce n-am nimar tebași anum nișnulovan iarum uvarot, hebi davgot, suta hairzabihot, naglep gam na bokian adgilepsi viarot, cigaret iarmoțiot, naglep antibiotice pe mivirot, da este carculțilat, prevenție, scoazlep si mistis, so șent cum și naglepat viuabatot alergiului da avate pe bit. Irad higiena, ramdena daris, sau slovel, helebis, hirad dabana. Radkmam da can sa utrebit. Ministru se certeți nișoani de data mi tu metes ahote pe zap acuștorom romel drosat iki a home zocadat nați la ori infecție pista helista bana da higiena am șet hoa și are certeți cu alăză nișoani pe care tiri scamu rite ce zeba web zolot. Ai șirat vikenev dit conda is periodi irbades. Ai ramdinat șei zleba is plus copilico a serut cu alergii. Ძალიან გერმა. Კარგი შეკითხვა ძალიან, იმიტომ რომ რატომაც ძალიან ბევრი აგრესიტ უყურებდა რომ ეს პირიქით ვერ სუნთქა, მაგრამ აღმოჩნდა რომ პირიქით ძალიან ბევრ ადამიანს გაუადვილდა სეზონი, რადგან ის ფილტრავს იმ მიკრონაწილაკებს, რომელსაც მცენარის ტვერი გამოყოფს, შესაბამისად ნაკლებად ავადობდნენ ბოლო ორი წლის განმავლობაში, როცა გარეთაც პირბადე იყო სავალდებულო. Sezonuri alergiei. Da, ise sezonul s-a dat obrundit, ce-am s-a obrundit, ce-i ta dat zapulit, ce s-a hep. Ise s-a dat obrundit, am tema asta, uite, ha, ramdena dupro s-a și ia zapulit periodi alergiei bispriu, da, aris tuara, se tocat, regat scan soveba, se tocat zam tris periodi, tan zapulit periodi, ce mă drumaze. Oela zămeta, zapulis perioadă, riscamot, cu atât zăsut să și reacție bine de băgam, dar de sesar, e risnac bani, da, tu acus riski, ocea hura n-am zidat, tu li-am de risnac mazerat, cum am da, e scare activ, bă, bist, tu asa zisit, ca să tu ai stine pe elia, sa surul iaro, paușma, bist, acus risnac mazerat, alergia, upro, ta hurul, ta sa smelia, ta ros, i ho scrili, ilus, pe ranghi, macra, ma uce, bă, cu sa hello, bianirom, că pe navi, ridot, da, sa surul iaro, pe sa smelia, ho, sta hurul, șarul, e ceas, cel tot e bine, rom, dacă le pe ca horțel des, pena. Am zis că vei am denat alergiulia, dar mi-am zis. Am zis că vei bine, acum am dat alergiulia, ca să cu trebuie de pavșe, bistu, este rad ca alergii zgarda, ne-am zeul cupro și rad Twitter de pe amitom. Pe Americii Spediertă Academiei recomandații, tu că ca izar de ieșu alături roța, o ce îngui gata la oven, pavșus care ca oanaz, zis birta pe risc, vei bine, se mă cuvânt de visco și sări, atident, eu smet să atamtem, ca ți-rat cansa zrolii, rodesați, exulam de asa chis pavșii, arundo imco pe bodes, cansa cu trebuie ciuili. Rad că mi-i scutit sutit, ca cum are sia, ultra expert scrie, se mă cuvânt de visco, ca nu-i tardes, ne-am zeuri, an alergiuli reacția. Tu garda uvali, este cum mare opam, sa surul iaro, cu ditai hur. Să se pot parto parpliani rom, hrebi, sahe, carga, da, uparu, sam kudma, baur, sa se ucrtel sahe, loibiani, grili, dani, sam nosi rom, zis, hrebi, pis, zemok, e da, pis, zemok, da, pis, kanavi, rito, tam, zis, kan tam, cavi, kreme, pis, pe formă, sta, ati rom, zis, še da, rebi, tu prouke, te si, da, cuau, sa ucile, beli, ja, gam, sa, ren. Da, zalen, didi, madloba, cel zapul, si, še, du, te še, sulebi, va, tu, veda, tu, ce, sma, ureble, sunt, da, tram, odriva, ce, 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 dar, im, si, da, uite, madloba, sma, rexet, ide, vrt, hrebi, mihavi, ce, da, ce, mi-am, stomar. Și rog să ne mai urăbim să alergologi, imunologi, ninom, cedlișul, ce-i gata să-mi stomari.